მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის ჩავწერ ვიდეოს, თუ როგორ ვასუფთავებ ტაროს პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემდეგ. ყოველი აი ამ რიტუალის და აი ამ ვიტყვიან ამ შეხვედრის შემდეგ ვასუფთავებ მე ტაროს. შეხვედრას გულისხმობ პერსონალურად ტაროს გაშლას. Შემკითხველთან. Გავიხსენოთ, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. Თქვენ რომ სვავთ შეკითხვას ტაროსთან, თქვენი ენერგია და თქვენი ფიქრები მოდის აი ამ დასტისკენ. Ეს დასტა აკუმულირდება, იგროვებს ამ სხვადასხვა ინფორმაციას და ბოლოს ხდება მისი, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული დაბინძურება. Ამიტომ საჭიროა ყოველი გაშლის მერე, ყოველი პერსონალური გაშლის მერე, ტარო გასუფთავდეს ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, ენერგო ინფორმაციისაგან, რომელიც მოდის შემკითხველისაგან. მოგეხსენებათ, ყველა ადამიანს აქვს თავისი კარმა, თავისი ბიოველი, თავისი ენერგია, თავისი ენერგო ინფორმაციული ველი. Და აი ასეთნაირად ხდება ტაროს დასტის, ასე ვთქვათ, გადაჭედვა, გადატვირთვა, ისე როგორც კომპიუტერში ჭირდება გასუფთავება ზედმეტი ფაილებისაგან, ასევე ტაროსაც ჭირდება გასუფთავება ამ რაღაცა ზედმეტი ბალასტი ენერგიებისაგან. Მოდით ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, თუ როგორ ვახდენ მე ტაროს დასტების გასუფთავებას. წინა ვიდეო ჩავწერე, თუ როგორ ვახდენ ტაროს დასტების გასუფთავებას ფიზიკურ დონეზე, ფიზიკურად, ანუ საშლელით. Აი ეს გვერდები რომ შავდება ეს ხშირი მოხმარების შედეგად. ხო, წინა ვიდეოში ჩავწერე და გაჩვენეთ, რომ საშლელით ვასუფთავებ. დღეს გაჩვენებ, თუ როგორ ვასუფთავებ დასტას, ტაროს დასტას ენერგეტიკულად, ენერგო ინფორმაციული ველის დონეზე. ჯერ ერთი ამისათვის დაგვჭირდება სანთელი. სანთელი, გავიხსენოთ, არის ყველაზე კარგი გამწმენდი ადამიანის ბიოველის და საერთოდ ენერგიების ცეცხლი. სანთელი, ეს არის უნიკალური გამწმენდი, რომელიც შლის და ანადგურებს ყოველგვარ ნეგატიურს, ნეგატიურ ძალებს, ეშმაკეულ ძალებს, ну, ასე ვთქვათ. Ხო, და რაც შეეხება ტაროს, მე ყოველი პერსონალურ გაშლის შემდეგ და საჯარო გაშლების შემდეგაც, რამდენთან საჯარო გაშლების დროსაც არ ვარ დასხეული, რომ ვთქვათ, არ აკუმულირდება აი ამ დასტაში რაღაცა უარყოფითი ენერგიები, ამიტომ ყოველი საჯარო გაშლის შემდეგ და ყოველი პერსონალურად ტაროს გაშლის შემდეგ აი ასეთნაირად ვასუფთავებ ტაროს. უყურეთ, აი ესე სამჯერ შემოვატარებ, ისე ახლოს არ მიიტანოთ ცეცხლთან ტარო, თორე დაიწვება. აი ესე სამჯერ შემოვატარებთ, ამოვატრიალებ. 1, 2, 3, ხო? აი ესე. შემდეგ შეგვიძლია შუაშიც ესე გადავატაროთ. ესე. მეორე მეთოდი. ხელის გულებს ერთმანეთს გავხვახუნებთ ძალიან კარგად, სანამ არ ვიგრძნობ სითბოს ხელის გულებს შორის. Და დავიჭერთ ხელში დასტას. აი ესე. Და ვიგრძნოთ მანამდე გვეჭიროს აი ეს ტაროს დასტა, სანამ არ ვიგრძნობ პულსირებას ხელებს შორის. Და შეგიძლიათ ჩაუთქვათ კიდევაც, რომ გაიწმინდოს ყველანაირი ნეგატიური ძალებისაგან ჩემი ტარო, გაიწმინდოს ყველანაირი ნეგატიური ძალებისაგან, ყველანაირი ნეგატიური ენერგიებისაგან განიწმინდოს ყველა დონეზე. აი ნახეთ ახლა, მე ეს რომ ჩავიფიქრე, ხო, ჩემი ყურადღება გადავიდა ტაროზე და ჩემი განზრახვა უკვე მუშაობს. ჩემი განზრახვა კი რა არის? Რომ გაიწმინდოს ტარო.
და ამუშავდა კიდევაც ენერგიები და გაჩნდა პულსირება ხელებს შორის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩაირთვა ეს მექანიზმი და ტარო იწმინდება ჩემივე ენერგიებით. Gachta pulsireba. Tken shegizdat 5 tsuti gejirot ase, shegizdat 10 tsuti. Ubravt unda igrznot, rom kheleb shoris gachdeba es patsiputsi, ragats energiebis patsiputsi. Shemdeg es chemi khelebits, romelzedat sheileba gadavides taros es energo informatsia, khelebis gasuptavebats autsilebelia da movatareb santelze. Santelze motareba da ძალიან კარგია საპნიკ დაბანაც. Წლის ქვეშ, წლის ნაკადის ქვეშ. Აი ესე. Აკაც რა თქმა უნდა, ამ რიტუალში ცდებ განზრახვას. Რომ ცეცხლმა უნდა გაწმინდოს აი ეს ნეგატიური ენერგიები, რაც დაუშვათ ტაროდან გადამედო ხელებს. Მე ხო ვერ ვხედავ ამას, მაგრამ სავარაუდოდ ასე მოხდა. Აი ესე. Მოჩა. ასეთნაირად ჩემი ხელებიც და ტაროც გასუფთავებულია ნეგატიური ენერგიებისგან. Ai să ce mă cargebo, a se vzrunav, ce îmi sta rost astepse, rogurt fizic urdoneze, a se ve mental urdoneze, energetic urdoneze, rom i hostațului, oar opit energie bisagan, rom elit modis, schodasua adamianibis azrov nebitan. Ai să didi madlubarom mi ure, didi madlubarom mi sminet, visați ca tot aro, ca opt hildit cu aro, sit mindeste, si subtaves energetic urdoneze, da, fizic urdoneze, dați. Minda gisurut ჯანმრთელობა და ბედნიერება. Ვისაც მოგესურვებათ ტაროზე პერსონალურად ტაროს გაშლა, პერსონალურად შეკითხვების დასმა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული დღე გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.